არ გინდათ, მოდი რა ქართული ჯარის საათები გავაკეთოთ მეთქი და აუ რა მაგარი იდეაო, შეგილიაო და აი მე ვუთხარი ესეთ საათები შეგვიძლია რაღაც და ძალიან მოეწონათ რა ეს საათი. ხარისხი მართლა ძალიან ხარისხი გაკეთებული, შვეიცარიაში გავაკეთებინე. მოდიოდე შევუკვეთოთ. ანუ წარმოება დღემდე ხდება შვეიცარიაში? ამ მექანიზმი არის იქ? კი, ყველაფერი. ყველაფერი იქ არის. და ხო, ნუ იქიდან მოდის სერტიფიცირებული უკვე ყველაფერი. მაგრამ ეხლა უკვე საქართველოშიც დავიწყე წარმოება. მექანიზმის? მექანიზმზე მიდის მუშაობა, ჯერ ვაკეთებთ, ეხლა ვაკეთებთ მაგიდის საათის მექანიზმს და მერე გადავალთ უკვე. თუმცა მინდა გითხრა, რომ არსებულ მექანიზმზე რაღაც კონკრეტული კომპლიკაციები გვაქვს გაკეთებული უკვე რა, დანამატები, კი, და მუშაობს კარგად. თუ არის კალენდარი და ეგეთი რაღაცები და შეიძლება მალე ვიხილოთ ქართული მექანიზმი საათის? მალე როგორ? ნუ ალბათ 1, 2, 3 წელი დაგვჭირდება რომ მოვიყვანოთ ასე. ხო, მაგრამ მუშაობ ამაზე. კი, ყოველ დღე ექსპერიმენტებს ვაკეთებთ, ვატარებთ, იმიტომ რომ ვხედავთ, რომ ეს გზა სწორია, ეს გზა სწორი არ არის და მივდივართ რა. რეზულტატისკენ მივდივართ, იმიტომ რომ ეს საათებიც კი როდის იყო ჩაფიქრებული პირველი საათის ნიმუში, მე ჩემი ხელით რო დავიწყე გამოჩარხვა, რაღაც არსებული მექანიზმი ავიღე, დღესაც მიდევს ის ნიმუში სხვათა შორის, დავიწყე 93-ში..